Shen chemi mejuare kharase rom Andy damizaxe. Rogorc mibrzanebt patono prezidento. Tamamshudobis aser. Tamamshudobis AJ. გამარჯობა, მე სიდნი ელენ უაიდი ვარ. საბუთია ჩვენეთ. ვირჯინიიდან ვარ, არ აინტერესებს. მისტერ მაკინერის არ მაქვს შეხვედრა, არც მაგის ცოდნა სჭირდება. მაბადიეთ. თეთრ სახლში პირველად ვარ და ვცდილობ ფრენკ კაპრას ფილმების გმირივით მოვიქცე. მაგას კაპრა არც გაუგონია. გამიგონია. დიდი ამერიკელი რეჟისორია. ეს მშვენიერი ცხოვრება და მისტერ სმიტი ვაშინგტონში მიდის, მისი გადაღებულია. ხოვთ ვირჯინია ლო სიდნი ელენ უაიდი. მადლობ. კერძო სკოლებს მაშინ გამოვუყოფთ სუბსიდიას, როცა საჯარო სკოლებზე ხელს ჩავიქნებთ. ვიცი, არც თუ საიმედო პროექტია, მაგრამ ნახვად ღირს. ჰაროლდი გადახედავს და ერთ კვირაში დავუბრუნდეთ. ჯერი, ლინდას ჩემგან მოკითხვა გადაეცი. წინასწარ გილოცავთ მადლიერების დღეს. გმადლობ. დროში ჩავეტიეთ? მეტიც, 4 წუთი დაგვრჩა. მართლა? დიახ, სერ. უპრეცედენტო შემთხვევაა. რა ვუყოთ მაგ 4 წუთს? მისტერ მაკინერი მკითხოვათ 1 წუთით შემოდით. აჰო, დედამიწის დამცველებთან აქვს შეხვედრა. გარწმუნებთ, თქვენ შეშფოთებას უყურადღებოდ არ დატოვებს. გარემოს დამცველებს თეთრ სახლში პრეზიდენტ შეფერძე დიდი მხარდამჭერი არ ყოლიათ. დამაჯერებლობა აკლია AJ. სიდნი დროა წავიდეთ, მისტერ მაკინერი მისადაც ბევრი დრო დაგვითმო. არ მგონია მისტერ მაკინერის ჩვენი გაშვება უნდოდეს, რადგან რაც უნდა გაეკეთებინა, ჯერ არ გაუკეთებია. სერ, მის უაიდი აქ პირველად არის და გამოუცდელ მოცურავესავით იქცევა. ჯერ კვებეკის კონფერენციის მოხსენებას კი არ წაუკითხავს. მართალია, არ წამეკითხავს. გუშინ რომ ეკითხათ კვებეკის კონფერენცია რა არისო, ვიტყოდი ჰოკეის გუნდი მეთქი. მაგრამ დანამდვილებით ვიცი, რომ პრეზიდენტი ისევ მონაწილეობს არჩევნებში. მისტერ კოდაკი კი საარჩევნო სტრატეგიის სპეციალისტია. ალბათ მან ეცურშია მიჩიგანისა და კალიფორნიისთვის ებრძოლა, სადაც თვითფრინავებსა და მანქანებს აწარმოებენ და ბევრ საწვავს ხარჯავენ. ეს 800 გვერდი რომ წამეკითხა. მე ცოდინებოდა, რომ სწორედ იმ საწვავის წვაა გლობალური დათბობის მთავარი მიზეზი. ამიტომ მისი 20%-ით შემცირება აუცილებელია იმ სითბური ეფექტის თავიდან ასაცილებლად, რომელსაც დღევანდელი ადმინისტრაცია ვერაფერს უხერხებს. სიდნი დროა, სიუზან ვიცი, რომ ვიდრე ჩვენ შეშფოთებას არ გააქარწყლებს, მისტერ AJ აქედან არ გავიშვებს. სიდნი ყველაფერში მართალია, მიჩიგანისა და კალიფორნიის გარდა. პრეზიდენტმა მთხოვა დაგარწმუნოთ, რომ აუცილებლად წარუდგენს კონგრესს საწვავის საკითხს, ოღონდ 10%-იანი შემცირებით. მისტერ შეფერდი მზადაა გაიტანოს ეს კანონპროექტი, თანაც თქვენი მხარდაჭერის იმედი აქვს. ჩვენი მხარდაჭერის იმედი აქვს? დიახ, აქვს სიდნი. დიდი მეოცნება ყოფილა. პრეზიდენტი არასწორად აფასებს რეალობას. ნუ თუ გონია რომ გარემოს დამცველებს 10%-ით ძალიან გაგვახარებს, ეკომ სინამდვილეში ჩვენი აბუჩა დაგდება. მხარი მხოლოდ იმიტომ უნდა დავუჭიროთ, რომ სიმპათიური კაცია და თავის წინამორბედებზე უკეთ მუშაობს? პრეზიდენტი კი არა. მე ხაფრე ყოფილა. ქეჩოში წავავლოთ ხელი და აქედან გამოძახოთ. გამარჯობა ბატონო პრეზიდენტო, გამარჯობა. დილამშვიდობისა ბატონო პრეზიდენტო, როგორ ბრძანდებით? ძალიან კარგად. მაპატიეთ, შეგაწყვეტინეთ, მაგრამ AJ მთხოვა 1 წუთით შემოდიო. თქვენ შემთხვევით სიდნი ელენ უაიდი ხომ არ ბრძანდებით? ბატონო პრეზიდენტო, მე არ ვიცი რა ვთქვა. ლაპარაკის უნარი წამართვა. წეღან მშვენივრად ლაპარაკობდით? ბატონო პრეზიდენტო, მე სიუზან სლოანი ვარ. კონგრესმენ მაიერსთან მუშაობდი. იმედია ეს ინციდენტი ურთიერთობას არ გაგვიფუჭებს. სიდნი? გისმენთ, სერ? ერთ წუთს ვერ დამითმობთ? რა თქმა უნდა, სერ. სადმე წყნარ ოთახში გავიდეთ და პირისპირ ვილაპარაკოთ. ჯენი? დიახ, სერ. ეს ჯენია, ჩემი პირადი მდივანი. ჯენი, მის უაიდი მის აღებ ოთახში გაიყვანეთ. აქეთ თუ შეიძლება. ერთ წუთში მოვალ. მაპატიეთ, გალოდინეთ. ბატონო პრეზიდენტო. შეიძლება სახელით მოგმართოთ სიდნი? რა თქმა უნდა, ბატონო პრეზიდენტო. ოვალურ კაბინეტში ნამყოფი ხართ? ექსკურსიაზე ვიყავი, მაგრამ ამ ოთახში. მაგ ექსკურსიას აქებენ. ბატონო პრეზიდენტო, რაც ზეღან გაიგონეთ, ჩემი პატივმოყვარეობის ბრალი იყო. ჩემი კოლეგა ჩემზე არც თუ კარგი აზრისაა და მინდოდა თავი გამომეჩინა. უსამართლობა იქნება თუ ჩემი საქციელის გამო ჩვენს საბჭოზე იყრით ჯავს. მაპატიეთ. მაპატიეთ, რომ შეურაცხყოფა მოგაყენეთ. გონიათ თქვენზე გაუბრაზდი? მე სიდნი, თითქმის ყოველდღე მამათრახებიან.
სათათბირო ოთახში, ოვალური კაბინეტიდან ორ ნაბიჯზე. ა მაღაში გეთახმებით. ბატონო პრეზიდენტო. არქიტექტორებმა ვაშინგტონი ისე დააპროექტეს, რომ სხვა შტატების გუბერნატორები აქ დათრგუნულიყვნენ. მართალს გეუბნებით. პირველად მესმის. თეთრი სახლი ფსიქოლოგიურ უპირატესობას მხოლოდ თავის ბინადრებს აძლევს. ძარე გამოცდილებით ეგ უკვე ვიცი. სიდვი, თქვენი კანონპროექტი ჩემთვის მნიშვნელოვანია. დე ახსერ. საბჭოს თქვენ სიტყვებს გადავცემ. თუმცა თვითონ არ გჯერათ? დედამიწის დაცვის საბჭო 20% სიტყვებს სერ. ასეთი კანონპროექტი არ გავა, 10%-საც გაუჭირდება. რა იცით? მისი გადანა ხომ არც კი გიცდიათ. სიდნი, 20% 34 კონგრესმენის ხმას დაგვაკარგინებს. იცი რა? გარიგებას გთავაზობთ. თუ 24 ხმას მოგვიპოვებთ, 20%-ს გავიტან. 24-მას 24 ხმა არჩევნებზე და თეთრი სახლის სრული მხარდაჭერა. სიტყვას მაძლევთ სერ. გაძლევთ. ისმინეთ. არ ხიად. მე დღეს არ მისაუზმია. ფუნტუშა და ყავა. ან რამე ესეთი არ გინდათ? სერ, ჩემმა კოლეგებმა ცოტა გამაღიზიანეს. ამიტომ ზრდილობის წესები დავარღვია, მაგრამ ეგ ჩემს მისიას არ აგნინებს. 15 წელია მწვანეები პრეზიდენტს აფრთხილებენ, რომ გლობალური დათბობა უდიდესი კატასტროფაა ატომური ომის შემდეგ. სოფლიოს საუკეთესო მეცნიერებმა 1000 მაგალითი მოიყვანეს მწვანეთა მოსაზრების ცისტორის დასამტკიცებლად. მე ერთ დავუმატებ. თუ სიტყვას გადეხთ, პრეზიდენტობის სხვა კანდიდატს ვიპოვით. მაგას ვერ იზამთ, სიდნი. უკაცრავად, მაგრამ ის შემაჭერებს. შეერთებული შტატების საიდუმლო სამსახური. თუ მაგკარს გააღებთ, მათ ჩემი კაბინეტია. იმ კარიდან უნდა გახვიდეთ. იქიდან ჯობს.